ბაში მოვიდნენ, დამთავრდა, დასრულებულია. ამის იქით უკვე ზღვარი ერთ მარტივ მაგალითს გეტყვით. ამასინაც ვიყავი ხულოში. Და ერთი ძალიან აი ღირსეული 80 წლამდეა ის. ხანდაზმული ადამიანი გავიცანი და კარგი ურთიერთობა ჩამოყალიბდა და ეხლა SMS-ი მომწერა, რომ ბაბუო, მთავრობაო, რომ ხმაშიო, ფულის გადახდას დაიწყებსო, წასულიო იმთავრობის საქმეო. აი მანდ ვართ ეხლა ჩვენ. აი ზუსტად მანდ ვართ და ეხლა მე რატო 20 ივნის ტვირთი, რომ ჩემი სატარებელია, მე ერთხელ და ორჯერ თქვი და მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს ტვირთი ისეთი მძიმე იქნება, რომ მე ვიღაცა ოდესმე რაიმე ფორმატში მათქმევინებს, რომ 20 ივნისის გადაწყვეტილება და ღონისძიება პარლამენტის დაცვის არ იყოს სწორი. და რა თქმა უნდა იყოს სწორი. და თუ ვიღაცას უნდა რომ ამ ქვეყანას და სახელმწიფოს ემსახუროს, ეს პასუხისმგებლობა, ეს ტვირთი უნდა ატაროს. პარლამენტის შენობის დაცვაზე მე მგონი კითხვის ნიშანი საერთოდ არ ზდგას, აქ არის იმ მეთოდებზე. ნუ აბა ეხა თქვენ როგორ გგონი გამოყენებულ მეთოდებზე და იმ პროპორციული ძალის გამოყენებაზე რომ შეიძლება ესე იგი თანხმდებით რომ ძალა ლეგიტიმურად იყო გამოყენებული, ხო? თანხმდებით ხოლმე იმაში რომ გამოყენებულმა ძალამ სრულიად არაპროპორციულმა და არაკომპეტენტულმა ჩორი ჟურნალისტებთან მიმართებაში შეხედეთ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ არამატო პროფესიულად ისეთი ზიანი მიაყენა რომელიც მთელი ცხოვრების განმავლობაში გაყოლოთ ბევრი ვისაუბრეთ ხათაშოლის სტრატეგიები მიიღო ერთ-ერთი გავიგე სტეიტ დეპის ბოლო შეფასება დემოკრატია საქართველოში ნახეთ როგორ არის 20 ივნისის ღონისძიება შეფასებული 20 ივნისის შეფასებული არის პროპორციულადაც და ლეგიტიმურადაც და ერთი რამე მინდა გითხრათ ახლა სასამართლოს ფორმატში, საგამოძიებო კომისიის ფორმატში ყველა კითხვაზე უპასუხე. იქ ბევრი კრიტიკული შენიშნაც არის, რადგან გიორგი თუ წაკითხული გაქვთ, მათ შორის ოპერაციის წარმართვასთან დაკავშირებით, შედეგებთან დაკავშირებით, მათ შორის გამოყენებული ძალის შედეგად დაზარალებული, დაზიანებული მშვიდობიანი პროტესტანტების და ჟურნალისტების და კარგით. დროებით შევჯინოთ, რომ მინდა რომ მოვასწრო კიდე რაღაცები, რამდენიმე მნიშვნელოვანი